საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ცნობით, ამ დროისთვის ისრაელში დაშავებულებს შორის საქართველოს მოქალაქეები არ არიან. უწყებაში ასევე განმარტავენ, რომ გრძელდება კონტაქტი მოქალაქეებთან და ისრაელის შესაბამის სამსახურებთან. ისრაელში საქართველოს ელჩი მოქალაქეებს უსაფრთხოების წესების დაცვისკენ მოუწოდებს, ლაშა-ჟვანია ცხელი ხაზის ნომრებსაც აქვეყნებს. ფორმულასთან საუბარში ისრაელში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეები თავდასხმას უპრეცედენტოს უწოდებენ, რადგან ჰამასის წევრები ისრაელის ტერიტორიაზე ხმელეთიდანაც კი შევიდნენ. არიან გარდაცვლილები, არიან გატაცებულები, დაახლოებით 545 არის საავადმყოფოში მოთავსებული, მათ შორის 70-ზე მეტი უმძიმესია. ასე რომ ომი, რომელიც ხამასმა გამოუწყადა და რომელიც რკინის ხმლების სახელით შევა ისრაელის ისტორიაში, მძიმეა ჩვენთვის, ეს იყო ძალიან მოულოდნელი ომი. დადიან პიკაპებით, მანქანებით და ჩვეულებრივ, ანუ სახლებშიც ვარდებიან, მანქანებს წვავენ და მოკლედ ესე უსწორდებიან ჩვეულებრივ მშვიდობიან მოსახლეობას. აი აშკელონში არის ეს სიტუაცია დაახლოებით, ანუ იქეთ სამხრეთის მხარეს, ანუ აშკელონი, აშდოდი, მოკლედ აი გაზისი სადაც არის, ანუ ის ღაზას სექტორთან. დღეს ყოფილა რაკეტების გასროლა იერუსალიმში, რაც ძალიან დიდი ხანი არ ყოფილა ესე, იმიტომ რომ იერუსალიმში რაკეტები, რა ვიცი, ანუ არც გამიგია რომ იყო, იმიტომ რომ ანუ იქ არის საოცავები იმათიც ამათიც და იქაც დაირღვა ეს სიმშვიდე. დაახლოებით 2500-3000 რაკეტა არის გამიშვებული, მათგან 90 მათ შორის აშტუტჩიც იყო და 95%, 90-95% ამ რაკეტებისა იწვის ჰაერში. ამას უზრუნველყოფს დავითის ფარი, ეს ჰაერსაწინააღმდეგო სისტემა, მაგრამ ნუ ის 5% რაც შემოდის და რაც ვარდება, იმას თავისთავად თავის შედეგი აქვს. არიან დაშავებულები, დაღუპულებზე ჯერჯერობით ერთზე ვრცელდება მხოლოდ და მხოლოდ ინფორმაცია, მაგრამ არსებობს ინფორმაცია, რომ უფრო მეტი არიან. ისრაელისაგან, როგორც ყოველთვის არის PCR-ი, ანუ თავდაცვის სამინისტრო ჯარის ეგრევე დაიწყო მოქმედება უცებ, მიმდინარეობს რეზერვისტების მობილიზაცია.